ქუთაისის სახელმწიფო ისტორიულ მუზეუმში პირველად ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტების ნამუშევრები გამოიფინა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი იყო არქიტექტურის, ურბანული დაგეგმარებისა და დიზაინის სკოლის პირველ კურსელთა მიერ შექმნილი ვიზუალური კვლევის შედეგები. ღონისძიებას სტუდენტები, მათი მშობლები და მიწვეული სტუმრები დაესწრნენ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მადლობა. პირველ სემესტრში უკვე ქუთაისის ძალიან ემზადებოდნენ, ძალიან ნერვიულობდნენ. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მუზეუმ მუზეოლოგია. აქ არის უნიკალური ნუმიზმატიკა, უნიკალური. აქ გახლდათ ანტიკური პერიოდიდან. მინდა ვისარგებლო შემთხვევით ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო თავად მუზეუმს და მის ხელმძღვანელობას ასეთი მნიშვნელოვანი შესაძლებლობისთვის. აღნიშნული ღონისძიება უკავშირდება ძირითადად ქართულ კულტურას და ეთნოგრაფიას, მათ შორის კომპონენტებად გამოყენებულია ქართული დამწერლობაც. აღნიშნული ღონისძიება იძლევა დიდ შესაძლებლობას ჩვენი სტუდენტებისთვის, რათა ეზიარონ დიზაინის კულტურას და დააკავშირებენ საქართველოს კულტურისა და ისტორიის მნიშვნელოვან კომპონენტებს. წარმოუდგენელიც კი იყო, რომ შევძლებდი პირველივე კურსზე საკუთარი ნამუშევრების გამოტანას და საჯაროდ გამოფენას. ასეც ძალიან დიდ მადლობა მინდა გადავუხადო კიუს დიზაინის კურსს. თითოეული ჩვენთაგანი არის ძალიან ბედნიერი და ვცდილობთ ყველანაირად რომ ვისიამოვნოთ ამ მომენტით. როგორც Adobe Illustrator-ის ფორმატში, ასევე ხელით გამოჭრილი ნამუშევრებიც არის წარმოდგენილი. ეს არის ჩემი აზრით არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომელიც ჩვენმა უნივერსიტეტმა მოგვცა. ეს არის წარმატების ერთ-ერთი აუცილებელი ნაწილი, რომ ჩვენი ნაშრომი გავაცნოთ ჩვენ სანაქალაქელებს.